princesa romelic zgaparshi moxta da tsolad namdul uplis tsuls gaqva isev tbilisshi tskhovrobs. Kristine Dziziguri da Juan igive Ioane Bagrationi satskhovreblat sakartveloshi gadmovidnen. Ეს ირაკლი ბაგრატიონის შვილიშვილის დიდი სურვილი იყო. მოგახსენებათ, რომ კრისტიან დიორის პარფიუმერიის ხაზის ერთ-ერთი სახე და მუხრანელი ბაგრატიონების შთამომავალი რამოდენიმე წლის წინ შეუხვდნენ. მაშინ კრისტინე პარიზში, იოანე კი მადრიდში ცხოვრობდა. ქართული სამეფო გვარის მატარებელს ყოველთვის სურდა საკუთარ ფესვებთან დაბრუნება და ეს ოცნება უკვე ქართულ მეუღლესთან ერთად აიხდინა. ეხლა თბილისში ვარ, ესპერე თბილისში ქნები, ჩვენ პრინციპში ძირითადად თბილისში ვცხოვრობთ, ვინაიდან იოანეს ჩემი მეუღლის გადაწყვეტილებაა, რომ საქართველოში ვიცხოვროთ, ეს მისი ოცნება იყო მთელი ცხოვრება და ეხლა აუხდა ესე რომ ვთქვა, თუმცა ნუ ხშირად მოგზაურობთ სამუშაო, მუშაობის გამო, რა თქმა უნდა, მაგრამ საქართველოს მისის ყველაზე ზურფესი ქვეყანაა, მას მთელი ცხოვრება უნდა და რომ აქ ეცხოვრა. ამიტომაც მე ყველაფერს მაქსიმალურად ვცდილობ ჩემი მხრიდან, რომ მან რაც შეიძლება მალე გაიაროს ადაპტაცია, ქართული ენაც მალე კარგად ისწავლოს და ასე შემდეგ. სამუშაო ძალიან ბევრი გაქვს. Juan Bagrationi ესპანეთში დაიბადა და გაიზარდა. მიუხედავად იმისა, რომ არაერთ ევროპულ ენას ფლობს, ქართული არასდროს უსწავლია. მას შემდეგ, რაც მეუღლესთან ერთად საცხოვრებლად თბილისში გადმოვიდა, ეს რთული გამოწვევაც მიიღო. იოანეს ედის ბარი, რა თქმა უნდა, ქონდა ბუნებრივია, ის დაიბადა და გაიზარდა მადრიდში და ძალიან ბევრი რამ იცის. პრაქტიკულად ის ქართველია, თავისი ოჯახიდან იმდენი რამ აქვს ქართული, ესე რომ ვთქვა, აზრდის თვალსაზრისი, მაგრამ ქართული ენა არ იცოდა. და ეხლა მასწავლებლებით ყველაფერი ძალიან ცდილობს. მოგახსენებათ, რთული ენა, იოანე რამოდენიმე ევროპულ ენაზე საუბრობს, თუმცა ქართული მაინც განსხვავებულია. შესაბამისად, უფრო მეტი დრო ჭირდება, რომ კარგად ისწავლოს. რაც შეეხება კრისტინეს, ლამაზმანი 2008 წელს ვიცე მის საქართველო გახდა. მისი საერთაშორისო კარიერა კი 2010 წლიდან დაიწყო, როდესაც კრისტი პარიზის მაღალი მოდის სახლებმა პირველად აღმოაჩინეს. ამ ეტაპზე კონტრაქტი ისევ აქვს, თუმცა დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე სხვადასხვა პროექტებზე მუშაობას იშვიათად ახერხებს. ძირითადად ვინაიდან საქართველოში ვარ, რა თქმა უნდა, ეს აქტიურად ჩართული ვერ ვარ საქართველოს სამოდელო სფეროში, თუმცა ჩემი კონტრაქტი პარიზში შენარჩუნებული მაქვს და თუ არის ხოლმე განსაკუთრებული, ერთხელ ვიყავი თქვა ბოლოსა ჯიორის მაკიაჟის, როგორც მოგახსენებთ, ჯიორის სახლთან მუშაობდი, ესეთი მნიშვნელოვანი შემოთავაზებები როცა არის ხოლმე, აუცილებლად მივდივარ. მოდის სფეროში ნაკლებად ტრიალებს. ძირითადად მეუღლის საქმიანობას უწყობს ხელს. მოგეხსენებათ, რომ კრისტინემ გვარი შეიცვალა და ფეისბუქსეც ბაგრატიონი გახდა. ეს სამეფო გვარის ოჯახისთვის აუცილებლად შესასრულებელი პირობაა.